BMG მსხრევადი ჭურჭლით ალკოჰოლის რეალიზაცია შეიძლება შეიზღუდოს. როგორც ერთ-ერთი სააგენტო იუწყება ამის შესახებ საუბარია დაავადებათა კონტროლის მიერ მომზადებულ სამოქმედო სტრატეგიაში და როგორც დოკუმენტშია ნათქვამი ამის მიზანი არც მეტი არც ნაკლები, აბა გამოიცანით ძალადობისა და აგრესიული ქმედებების შემზირებაა. ამავე სტრატეგიის მიხედვით ალკოჰოლი უნდა მოთავსდეს პოლიეთილენისა და არა მსხრევად ჭურჭელში. ალკოჰოლის მოხმარება რეალიზაცია ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლის მიერ მომზადებულ სამოქმედო სტრატეგია მალე პარლამენტს გადაეგზავნა. გუშინ ამ თემაზე აქტიურად მიდიოდა და იტირაჟირებდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამ სტრატეგიით ალკოჰოლური სასმელების ხელმისაწვდომობა და რეკლამირება ცალსახად შეზღუდვას დაექვემდებარებაო. თითქოს სასაცილოა, მაგრამ მაწამიანი სიცილის შემდეგ მე მიხვდებით, რომ მორიგ მავნებლურ იდეაზეა საუბარი. ხორბლის ავტოტრანსპორტით სრულიად სუბიექტურად გადაკეტვისა არ იყოს, რაზეც უკვე კვირანახევარია ვსაუბრობთ. მას შემდეგ რაც BMG ეთერში დაბრუნდა და იმედია BMG-ის მოკითხული და მიღებული პასუხი აი ამ მსხრევად და ალკოჰოლურ სასმელზე შეზღუდვებთან დაკავშირებით არ გადაიხედება. მოკლედ, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე ალკოჰოლური სასმელების ხელმისაწვდომობასა და რეკლამირების შესახებ მედიაში გავრცელებულ განცხადებას სისულელეს უწოდებს და განმარტავს, რომ არანაირი ტიპის დოკუმენტის გადაგზავნა, რომელიც აი ამ შინაარს შეიცავს, არ იგეგმება. მან ცალსახად განუცხადა BMG-ს, რომ საუბარია 2015 წლის შიდა მოხმარების დოკუმენტზე, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს მოიცავს. ეს არის აბსოლუტური სისულელე, ციტირებ პაატა იმნაძეს, აგერ დოკუმენტის პარლამენტში განხილვა არ იგეგმება. აი ესე განმარტავს ძალიან მარტივად პაატა იმნაძე, ხო და მე კიდევ პაატა იმნაძეს მჯერა და ამირან გამყრელიძისას. ხო და ასე რომ გამატარეთ. ამ პროექტისგან განსხვავებით პარლამენტში უკვე და დანამდვილებით განიხილავს შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც თამბაქოს მოხმარების შეზღუდვის ფორმების კანონში შეცვლის. აკაკი ზოიძე ცვლილებების აუცილებლობის რეგულაციებს პრაქტიკაში აღსრულების კუთხით გამოვლენილ ხარვეზებს უკავშირებს. ცვლილებებით იხსნება შეზღუდვა უმაღლესი საგანმანათლებლო პროფესიული სამედიცინო და ფარმაცევტული დაწესებულებების საკუთრებაში არსებულ ტერიტორიებზე თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით, თუმცა ამავე დროს ამ ტერიტორიებზე მოწევა დასაშვები იქნება დაწესებულებების ხელმძღვანელის მიერ სპეციალურად განსაზღვრულ ადგილას. ასეთი ადგილების რაოდენობა დაწესებულებების ტერიტორიაზე მინდა გითხრათ, რომ არ უნდა აღემატებოდეს 3-ს, ხოლო თითოეული ადგილის ფართობი არ უნდა იყოს 20 კვადრატულ მეტრზე მეტი. ასევე თამბაქოს მოწევა შესაძლებელი იქნება აზარტული თამაშების, სათამაშო თამაშების იმ სალონებში, რომლის მოწყობისთვის არ არანაკლებ 200,000 ლარის სანებართვო მოსაკრებელია საჭირო. თამბაქოს მოწევა ასევე დასაშვები ხდება თეატრში სპექტაკლისას, მხოლოდ მსახიობის მიერ. რეჟისორის შემოქმედებითი ჩანაფიქრის განხორციელების მიზნით, თუმცა მაყურებელს უნდა შეახსენონ თამბაქოს ნაწარმის მავნე ზემოქმედება. ამაზე ძალიან ბევრ საინტერესო დეტალს ავაგებ პროლოგში პირობას გაძლევს. მოკლედ, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები კი საჯარიმო თანხების შემცირებას, კერძოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლის დარღვევის შემთხვევაში არა 500 ლარით, არამედ 200 ლარით დაჯარიმდება, განმეორების შემთხვევაში კი 1000 ლარიან ჯარიმას აიკიდებდა, უпростоრად ეხლა 400 ლარზე დაკორექტირდა ეს ყველაფერი. ფიზიკური პირი დაჯარიმება მოხდება პირველ შემთხვევაში 100 ლარით, ხოლო განმეორების შემთხვევაში 200 ლარით. ეს უკანასკნელი გასაგებია, მიზეზებიც გავიგეთ, არგუმენტების სიმყარე ვერაფერს მოატებს, მაგრამ აი ალკოჰოლთან დაკავშირებით გადაწყვეტილებები სიმართლე რომ იყოს, არ ვიცი სადმე რაიმე მიმართულებით სარგებლოს თუ მივიღებთ, არა და მსოფლიოს თუ გადავხედავთ, საქმე საკმაოდ სერიოზულად არის, ჩემო ბატონო. მომდევნო ეკონომიკური კრიზისი JP Morgan-ის მიხედვით შესაძლოა 2020 წელს მოხდეს. ისინი პერიოდულად ესე აანონსებენ იმ კრიზისებს, მსგავს 2008 წლისა. მოკლედ 2008 წლის შემდეგ საინვესტიციო ბანკმა სპეციალური მექანიზმით შეიმუშავა, რომელიც ბაზრის ცვლილებებს იკვლევს და ადგენს. თუ როდის შეიძლება მომავალი მსოფლიო კრიზისი დაიწყოს.
ამ მოდელის მიხედვით გლობალური ეკონომიკა ამ დარტყმას 2020 წელს მიიღებს, თუმცა ბლუმბერგის მიხედვით ეს კრიზისი შედარებით მსუბუქ ფორმებში განვითარდება, ვიდრე 2008 წელს იყო. მაგ წლის, ანუ 2008 წლის კრიზისის შემდეგ უძრავი ქონების ფასები თითქმის 32%-ით შემცირდა და ფინანსთა სამინისტროს ამერიკის პრობლემების აღმოსაფუძვლად უამრავი თანხების დახარჯვა მოუწია, საუბარია 350 მილიარდიდან თითქმის 9 ტრილიონამდე, ბანკებს კი ეს კრიზისი არც მეტი არც ნაკლები 200 მილიარდამდე დაუვიდათ. კარგად საქმე ზოგადად ისედაც არ გვაქვს, არის გარკვეული კორექციები. 2018 წლის მესამე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსი არის გაუარესებული. ამას აი ესეთი კვლევა ადასტურებს, ისინი აკეთებენ ამ ინდექსი თვლიან და ეს ახალი კვლევა სამ კვარტალში ზრდის შემდეგ ინდექსი BCI არის 4.2 პუნქტით გაუარესებული და ჯამში დღეს 35.4 პუნქტში ადგენს. კლება მოლოდინების შემცირებამ და ბიზნესის მრავალ სექტორში წარსულში დასახური მაჩვენებლების გაუარესებამ განაპირობა. თუმცა სოფლის მეურნეობისთვის აღნიშნული პერიოდი გამორჩეული გამოდგა, რადგან მიმდინარე მდგომარეობა არის გაუმჯობესებული და ოპტიმიზმი ბიზნესის გაზრდილია, მოსალოდნელი ფასების ინდექსი კი შემცირებული. მიმდინარე მდგომარეობის ინდექსი, რომელიც გასული 3 თვის ბიზნესის მდგომარეობას აჩვენებს, როგორც გითხარით, 3.4 პუნქტით, ბიზნესის ოპტიმიზმიც 64.2%-ზე არის შემცირებული. აი ამის ფონზე ბოლო 1 წელიწადში სულ ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი არის გაზრდილი 259.6 ლარით. ეს დაახლოებით $95. ოფიციალური სტატისტიკით მეორე კვარტალში მშპ 10 მილიარდ ლარს აღემატება. ანუ დოლარში ეს არის 4 მილიარდ 150 მილიონი, რაც ერთ სულზე გადაანგარიშებით $1114 ან 2726 ლარია. 2018 წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 5.9%-ია, ხოლო დეფლატორი 4.8%. 2018 წლის პირველი 6 თვის მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო რეალურმა ზრდამ წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.4% შეადგინა. ზრდა აღინიშნებოდა შემდეგ დარგებში საფინანსო საქმიანობა, სხვა კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა, ოპერაციები უძრავი ქონებით, იჯარა და მომხმარებლებისთვის მომსახურების გაწევა, ვაჭრობა, ავტომობილების საყოფაცხოვრებო ნაწარმისა და პირადი მოხმარების საგნების რემონტი და მრავალი სხვა, თუმცა დანარჩენი სხვა ეთერებში და ფორმატში გაიშლება. საქსტაც არ დაუთვლია და ზოგადად არ ითვლის ხოლმე, სამაგიეროდ BMG-მ დათვალა იმ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი, რომელიც 12 სექტემბერს მთავრობამ საპატრიარქოს სოფელ ქვაბიჯვარში მდებარე 68,346 კვადრატული მეტრის მიწის ფართობი ისე უსასყიდლოდ გადასცა. საკითხზე მოხსენებელი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია გახლდათ, როგორც BMG-ს ეკონომიკის სამინისტროში განუცხადეს, აღნიშნული მიწის ნაკვეთის გადაცემის თხოვნით საქართველოს მთავრობას სამოციქულო ეკლესიამ მიმართა და შემდეგ ადგილობრივ ხელისუფლებასთან კონსულტაციების შედეგად ცენტრალურმა ხელისუფლებამ ეკლესიის თხოვნა დააკმაყოფილა. მიწა და ქარხანა, რომელიც ახლა მინდა გაჩვენოთ, არც საქართველოშია და მით უმეტეს არც მთავრობის განკარგვაშია და არც საპატრიარქოს საკუთრებაში. ნინო დარასელის AT&G-მ, AT.G-მ უпростоრად გამახსენა გარემო, რომლის ფოტოებსაც წლების წინ გადავაწყდი და წარუშლის დაბეჭდილება დატოვა. ეს ცემენტის ფაბრიკაა, რომელიც ბარსელონასთან ახლოს მდებარეობს. ესპანელმა არქიტექტორმა რიკარდო ბოფილიმ პირველად მოგზაურობისას ნახა ინდუსტრიული კომპლექსი 30-ზე მეტი სასილოსე ნაგებობა მიწის ქვეშ. მიწისქვეშა გალერეებისა და ტექნიკის ოთახებისგან შედგება. კომპლექსი დგას ბაღში, რომელშიც ევკალიპტის, პალმის და ზეთისხილის ხეები ხარობს. ფაბრიკა 4 ნაწილისგან შედგება, ესენია არქიტექტურული სტუდია, კათედრალი ბაღი და არქიტექტორის საცხოვრებელი. 1973 წელს, როდესაც ბოფილმა ფაბრიკა და მისი ტერიტორია შეიძინა, ის უკვე სრულიად უფუნქციო იყო და მან გადაწყვიტა შენობა საკუთარი არქიტექტურული ფირმის ტალერდი არქიტექტურა მთავარ ოფისად გარდაექმნა. სარეკონსტრუქციო სამუშაოებს დასჭირდა 2 წელი, ძალიან მშვენიერია
ტრანსფორმაციის დასაწყებად ბოფილმა ძველი სტრუქტურის ნაწილი დაანგრია, რათა სივრცე ზედმეტი ელემენტებისგან გაესუფთავებინა, მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყო პროცესი იმისთვის, რომ ეს სივრცე ახალ ფუნქციას მორგებოდა, ხო და 8 სასილოსე ნაგებობა გარდაიქმნა ოფისებად, ლაბორატორიად, არქივად, ბიბლიოთეკად და ერთ-ერთ ყველაზე დიდ სივრცედ, რომელსაც ახლა კათედრალი ჰქვია. კათედრალი გამოიყენება გამოფენებისთვის, კონცერტებისა და სხვა კულტურული ღონისძიებებისთვის, რომელიც არქიტექტურას ეხება. აქ კედლები 10 მეტრის სიმაღლისაა და მინიმალისტურ არქიტექტურას მხოლოდ მინიმალური ავეჯი ასრულებს, რომელიც ტალერ დიზაინის გუნდმა შექმნა ხის და ფოლადის საკონფერენციო აგერბატონო მაგიდა, შავი ტყავის ტახტი, სკამები და სავარძლები, ფოლადის და შუშის წიგნის მაგიდა და ასევე მაგიდა შეხვედრებისთვის. საარქიტექტურო გუნდის სტუდია 4 სართულს მოიცავს, რომელსაც სპირალური კიბე აკავშირებს. ფილმის სამუშაო ფილოსოფიიდან გამომდინარე, მოკლედ ეს ინტერიერი იძლევა საშუალებას გუნდური მუშაობის, მაგრამ ამავდროულად გათვალისწინებულია ადგილები, სადაც განმარტოვება შეიძლება. რიკარდო ბოფილის ოფისი პირველ სართულზე მდებარეობს და მინიმალისტურ სივრცეში კედლები და ხალიჩა თეთრი ფერისაა. და კედლების სიმაღლე არის 4 მეტრი. ბოფილმა ფაბრიკის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთი შენობის უზარმაზარი ცემენტის სივრცე საცხოვრებლად აქცია. სამზარეულო და სასადილო ოთახი, რომელიც პირველ სართულზეა განთავსებული, ოჯახის შეხვედრის ადგილია, ამიტომ ოთახის ცენტრში მაგიდა დგას. ფაბრიკა კარგი მაგალითია იმისა, რომ ნებისმიერი ფორმა შესაძლებელია მოერგოს ნებისმიერი ტიპის ფუნქციას და ბოფილის თქმით ეს ის ადგილია, სადაც ის ყველაზე კომფორტულად გრძნობს თავს, ცხოვრობს და მუშაობს. მისთვის ფაბრიკა ცალკე სამყაროა, სადაც დაცულია ყოველდღიური საზრუნავისა და გარე სამყაროსგან. შევდებით მაინც ამ კანაფის თემას და BMG-ზე სათაურის არა, მაგრამ სრული ტექსტის წაკითხვის შემდეგ, რა თქმა უნდა, ზარმასთანაკრებმა ერთიანად ჩათვალა, რომ კოკა-კოლას წარმოებას კანაბით საქართველოში გეგმავდნენ. არა და კოკა-კოლას ასეთი ვერსიის ბაზარზე გაშვებამდე ჯერ ძალიან ბევრი დროა, არც ინიციატივაა ქართული და რეცეპტურა ჯერ შედგენილიც არ არის სათაო ოფისის მიერ საკითხის დადებითად გადაწყვეტის შემთხვევაშიც პროდუქციის გამოშვებამდე ძალიან დიდი დროა, ამას მართლა 2 წელი მაინც დასჭირდება. შესაბამისი პროცედურებიც გასავლელია, შესასწავლია, არასტეროიდის აღგზნები თუ დამაწყლარებელი თვისებები სასმელში როგორ გამოიხატება. კოკა-კოლაში კანაფის შემცველი კანაბიდიოლის უკაცრავად დამატებაზე საერთაშორისო და ადგილობრივი მედია აქტიურად წერს სტრესის მოხსნის მის უნარზე, რაც თრობა გაბროებას არ იწვევს. სამედიცინო მარიხუანა სწორედ კანაბიდიოლია. კანაბიდიოლი რამდენად უნარიანია მოხმარებლის სასმელზე დამოკიდებულება გაზარდოს, ეს ცალკე შესწავლა საჭიროებს, ამჟამად თუ შეიცავს მსგავსი თვისებების გამოწვევ ნივთიერებას უცნობია, რადგან კოკა-კოლას რეცეპტი თავისთავად გასაიდუმლოებულია. ამ საიდუმლოს საქართველოში თემურ ჭყონია ფლობს და წინასწარ ნურავინ დაიჩემებ ზედმეტს, არ არის თემურ ჭყონია მარტივი ტიპი, რომ ეგრე ატრიალოს თემამ, როგორც ეს სრულიად გულუფხილოდ, მაგრამ ტრადიციულად მოუვიდა სამთავრობო კომუნიკაციების ახალ ძველ თუ მომავალ გულს, ეს ვერ გავიგე, კომუნიკაცია საზოგადოებასთან ან გივარგა, ან არა. ანუ არ გიხარ, ან ვერ. ასეა და წერტილი. თელარა მე შემოგვერდება ამ წერტილის გახსენებაზე და მანამდე კიდევ ერთი ამონარიდი ჭყონიას განცხადებიდან, თემურიზე ვამბობ, სოფიკო არაფერ შუაშია, თუ ჩვენი ნება იქნება და საზოგადოების შესაბამისი განწყობა, მაშინ გამოვიდათ ბაზარზე, თუ არა და არავინ დაგვაძალებს. სამედიცინო მარიხუანა CBD-ის წარმოებაში ჩაშვების ვერსია თემურ ჭყონიამ პარტნიორთან გადაამოწმა, ასეა, მოკლედ და კონკრეტულად. ეს არის თემურ ჭყონიას პასუხი.